ჩვენი შეკრების მიზანი არის ვისაუბროთ ზოგადად იმ პროცესებზე, რომელიც მიმდინარეობს ქართულ ლიტერატურაში, ასევე გერმანულ ლიტერატურაში. Część powiada, jest generalna literatura kosmiczna, i cały czas Great pleasure for us to have you here. Such an honorable guest for TBC I would really take the chance and talk about short awarding ceremony. This 1-to-1 period. It is 2,000 ebooks, and the reading process was like library to the schools, so they could have access to these books, school children and all the summer schools. So several laureates between ლიტერატურული პრემია საბა, როგორც მოგეხსენებათ, დაიწყო სოციალური, კულტურული, საგანმანათლებლო აქტივობები, ღონისძიებები და მათ შორის არის სწორედ ეს ერთ-ერთი ღონისძიება, საუბრის საბაბი. ასე ვთქვათ, ის მოიცავს სხვადასხვა დისკუსიებს მწერლებთან, ლიტერატურის კრიტიკოსებთან, ჟურნალისტებთან. დღეს ჩვენ გვაქვს შეხვედრა წამყვან ბრიტანელ და გერმანელ ჟურნალისტებთან და ლიტერატურის კრიტიკოსებთან, რომლებიც წიგნის ეროვნული ცენტრის მოწვევით იმყოფებიან საქართველოში. მათ მასპინძლობს TBC გალერეა. ისინი ხვდებიან თავით ქართულ კოლეგებს, ასევე ლიტერატურის კრიტიკოსებს, მწერლებსა და ჟურნალისტებს და ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო დისკუსია არის. ეს არის დისკუსია სათაურით ლიტერატურა, ქართული ლიტერატურა და ევროპა და ძირითადი თემები არის სწორედ საჭიროებათა საკითხები, ძალიან მნიშვნელოვანი საკითხები, რომელიც აწუხებს თანამედროვე ქართულ ავტორებს. გვაქვს თუ არა ლიტერატურის კრიტიკა, ლიტერატურული კრიტიკა საქართველოში როგორია ის, როგორია მთარგმნელობითი საქმიანობა, ზოგადად ეს დისკუსია და მათი ჩამოსვლა ემსახურება ფრანკფურტის წიგნის ბაზრობისთვის მოსამზადებელ პერიოდს, რომელშიც ჩართულია ასევე ლიტერატურული პრემია საბა და TBC ბანკი და ვფიქრობ, რომ ეს საუბარი არის ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან საჭირო ქართული თანამედროვე ლიტერატურისთვის. It was TBC Bank's 20th anniversary. მოგეხსენებათ, რომ 2018 წელს საქართველო იქნება მასპინძელი ქვეყანა ფრანკფურტის საერთაშორისო წიგნის გამოფენაზე და ეს არის მართლა ძალიან დიდი შანსი ჩვენთვის, რომ ჩვენი კულტურის უაღრესად მნიშვნელოვანი განზომილება ვაჩვენოთ ევროპასა და ზოგადად მსოფლიოს. მოგეხსენებათ, ლიტერატურა საქართველოში არ არის კულტურის მხოლოდ ერთი დარგი, პრინციპში ჩვენი კულტურა მოყოლებული მე-19 საუკუნიდან შეიძლება უფრო ადრინდელი პერიოდიდანაც ძალიან ლიტერატურა ცენტრისტული იყო, ანუ ლიტერატურას გადამწყვეტი ძალიან ცენტრალური მნიშვნელობა აქვს ჩვენი კულტურისთვის და ამიტომაც ორმაგად მნიშვნელოვანია ის, რომ ჩვენ კარგად მოვემზადოთ 2018 წელს ეს მართლა არის ძალიან სერიოზული შანსი, რომ ჩვენით დაინტერესდეს კულტურული, ლიტერატურული სამყარო, ხო? ამიტომაც დღევანდელი ვიზიტი გერმანელი ჟურნალისტების და გერმანული ლიტერატორების, რომელმაც ძალიან კარგად იციან, რას აქცევს ყურადღებას ევროპის მკითხველი, ძალიან კარგად იციან, როგორ მიმდინარეობს დასავლურ ქვეყანაში, დასავლური ტიპის ქვეყანაში ლიტერატურული პროცესი, მაგალითად, როგორი დიდი მნიშვნელობა აქვს ისეთ ინსტიტუტს, როგორც არის ლიტერატურული კრიტიკა, ხო, რომელიც საქართველოში ძალიან სუსტად არის განვითარებული და ეს ეთყობა ჩვენს ორიგინალურ ლიტერატურასაც და ეს ეთყობა ჩვენს თარგმანებსაც, ხო? ამ ყველაფერზე დღეს არის ძალიან, ასე ვთქვათ, საინტერესო მსჯელობა და დარწმუნებული ვარ, რომ ასეთი ტიპის შეხვედრები შეუწყობს ხალხს იმას, რომ ჩვენი ქვეყანა ღირსეულად და კარგად ორგანიზებული წარდგეს ფრანკფურტის გამოფენაზე 2018 წელს. She's writing in German. Her book was a very big success in Germany.